გუშინ ბათუმის მეოთხე მაჟორიტარული ოლქის 14 საარჩევნოებში გაიმართა შუალედური არჩევნები საკრებულოს გამოკლებული წევრის ასარჩევად. 14-ვე საარჩევნოებში გამოყენებული იქნა ამომრჩეველთა ვერიფიკაციისა და ხმის მიცემისა და ხმის დათვლის ელექტრონული საშუალებები. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ 14-ვე საუბნის არჩევნო კომისიის ყველა წევრმა გაიარა შესაბამისი გადამზადების კურსი და როგორც კომისიის წევრები, ასევე ამომრჩევლები საკმაო კმაყოფილებას გამოთქვამდნენ და მიმღებლობას აღნიშნულ ტექნოლოგიურ სიახლეებთან მიმართებაში. ყველა ერთმანეთ აღნიშნავს, რომ მის ვითარება, რომ არჩევნების წინასწარი შედეგი დაახლოებით საათზე ოდნავ მეტში გახდა ცნობილი, იყო ძალიან კარგი, დამამშვიდებელი საზოგადოებისთვის, ასევე ცხადი გახდა ყველა ჩართული მხარისთვის წინასწარი შედეგები არჩევნების, მათ შორის ისიც, რომ ელექტრონული ტექნოლოგია არ ცდება, ის მუშაობს გამართულად და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება საქართველოში არის გარდაუვალი. ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაცია ჩართულ მხარეებთან ერთად კიდევ უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ პილოტის შედეგებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ელექტრონული ტექნოლოგიები წარადგება ამ ქვეყანაში არჩევნების კიდევ უფრო სამართლიანად, დემოკრატიულად და გამჭვირვალედ ჩატარებას.